სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში სასტიპენდიო ფონდის დირექტორის სტუდენტებს შეხვდა. გასაუბრების შემდეგ გადაწყდება 6 აპლიკანტიდან, ვინ მიიღებს სწავლის დაფინანსებას. ფონდის მთავარი მიზანი რეგიონებში მცხოვრები სოციალურად გაჭირვებული სტუდენტების დახმარებაა. ორგანიზაცია 3 წელია ფუნქციონირებს და რეგიონებში არსებულ 5 უნივერსიტეტთან თანამშრომლობს. ორგანიზაციამ გასულ წელს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში 11 სტუდენტი დააფინანსა. მე ძალიან მიხარია, მეც ერთ-ერთი მათგანი ვარ და მე ამის გამო შევძელი, რომ ჩემი ოცნებები ამიხდით. ვაცხადებთ წლის სასწავლო წლის დასაწყისში საბუთების მიღებას. ეს საბუთების ჩამონათვალი არის ძირითადად აკადემიური მოსწრება, მათი პირადი პრობლემა, ანუ ასე ვთქვათ, სამოტივაციო წერილი, თუ რაიმე დამატებითი და მოკლედ ჩამონათვალია დოკუმენტაციის, რომელსაც განვიხილავთ. ამ განხილვის შემდეგ ავარჩევთ სტუდენტებს და მეორე ეტაპი არის პირადი გასაუბრება. ჩავდივართ რეგიონში და უნივერსიტეტებში, ხვდებით პირადად ამ ბავშვებს. გარდა იმისა, რომ არის საოცარი ქველმოქმედება, გარდა იმისა, რომ ეს უნდა გადაედოს ადამიანებს, ვისაც აქვს შესაძლებლობა და ძალიან მოხარული ვიქნებოდით, თუ ჩვენი რეგიონის ბიზნესმენებიც დაინტერესდებოდნენ და თუნდაც მცირედით გაჭირვებულებს, ობლებს, რომლებიც ვერ ახერხებენ სწავლას, მაგრამ გონიერები არიან და ის ადამიანები გამოადგებიან მე ჩვენს ქვეყანას და ჩვენს რეგიონს თუ დაინტერესდებიან და ისინი ჩაერთვებიან იმ კომპანიებში, რომელ კომპანიისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია მომავალზე ორიენტირება და გაჭირვებული სტუდენტის დახმარება. გაიცანი ტელეკომუნიკაციების ომბუდსმენი. ამ სახელწოდებით სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში ლექცია გაიმართა. პრეზენტაციას ტელეკომუნიკაციების ომბუდსმენი თამთა ტეფნაძე უძღვებოდა. ამ შინაარსის ლექცია სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში პირველად ჩატარდა. შეხვედრის მთავარი მიზანი სტუდენტებისთვის შემდეგი სახის ინფორმაციის მიწოდება იყო. მომხმარებლისთვის კანონმდებლობით მინიჭებული უფლებები, კომპანიების ვალდებულებები, საჩივრის განხილვის წესები და ვადები. ღონისძიება მომხმარებელთა საზოგადოებრივი დამცველისა და კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ხელშეწყობით გაიმართა. შეხვედრა უკვე გაიმართა თბილისის და ბათუმის უნივერსიტეტებში. ღონისძიებები საქართველოს მასშტაბით მთელი წლის განმავლობაში ჩატარდება. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზანი იყო, რომ მათი ინფორმირება მოგვეხდინა იმ საკითხებთან დაკავშირებით, რომელიც პირდაპირ კავშირშია მათ უფლებებთან სატელეკომუნიკაციო დარგში. კერძოდ, სატელეკომუნიკაციო დარგის მომხმარებელთათვის მნიშვნელოვანია, რომ ჰქონდეთ ინფორმაცია, თუ რა კონკრეტული უფლებები აქვთ მათ, ვინ და როგორ იცავს მათ კანონიერი ინტერესებს და უფლებებს, რა ვალდებულებები აქვთ კომპანიებს, რომლებიც მომსახურებას აწვდიან აბონენტებს. პირველ რიგში მნიშვნელოვანი იყო იქიდან გამომდინარე, რომ გავიგეთ ყველა ის ახალი ინფორმაცია, რაც ამ თემატიკას უკავშირდებოდა და მომავალში თუ რომელიმე ადამიანს რამე განმეორდება აქედან გამომდინარე, ის მზად იქნება, რომ დაუკავშირდეს ამ კომპანიებს. მსგავსი შეხვედრები აუცილებლად უნდა ჩატარდეს ხშირად, ვინაიდან მოსახლეობას აუცილებელია ჰქონდეს ის გარკვეული ცოდნა და განათლება ამ სფეროში, რაც რეალურად დღეს საჭიროა თითოეული ჩვენთაგანისთვის. საზოგადოებრივი პროკურატურის პროექტის ფარგლებში სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებთან შეხვედრა მოეწყო. ახალციხის რაიონული პროკურატურის პროკურორი გიორგი აღნემაშვილი სტუდენტებს ოჯახური ძალადობის, ავტოსატრანსპორტო დანაშაულების, ტრაფიკინგისა და ნარკომანიის შესახებ ესაუბრა. ქონდა შეხვედრები ინტენსიური და კარგი შეხვედრა იყო, როგორც მოგახსენეთ, ეს საზოგადოებრივი პროკურატურის ფარგლებში ხორციელდება. არაერთი შეხვედრა არის დაგეგმილი, უკვე განხორციელებულია სკოლამდელ დაწესებულებებში და ასევე კვლავ გავაგრძელებთ ამ შეხვედრებს. შეხვედრა დიალოგის რეჟიმში წარიმართა. სტუდენტების კითხვები ძირითადად ავტოსატრანსპორტო და ნარკომანიებთან დაკავშირებულ დანაშაულებებს ეხებოდა. ახალგაზრდებს შესაძლებლობა ჰქონდათ პასუხები პირადად პროკურორისგან მიეღოთ. ხშირად ხდება ხოლმე შეხვედრები პროკურორებთან, რაც ჩვენთვის არის უფრო მეტი გამოცდილება. დღესაც შევხვდით პროკურორს, რომელმაც გვესაუბრა ჩვენზე საკმაოდ კარგ თემებთან დაკავშირებით და ჩვენ უფრო მეტი გამოცდილება მივიღეთ ამით. დღეს შევხვდით ჩვენ პროკურორს და ანუ საინტერესო იყო ვისაუბრეთ ასე ნარკომანიაზე, კიდევ საუბარი იყო ტრაფიკინგზე და საინტერესო იყო ეს ჩემთვის და რა თქმა უნდა მომავალში ასეთი შეხვედრა თუ კიდე იქნება დიდი სიამოვნებით დავესწრები.
ახალციხის რაიონული პროკურატურის პროკურორის განმარტებით სტუდენტებს მსგავსი შეხვედრები გამოცდილებას მატებს. საზოგადოებრივი პროკურატურა უნივერსიტეტთან თანამშრომლობას მომავალშიც აპირებს. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში მათემატიკის ოლიმპიადის ფინალური ტური ჩატარდა. ოლიმპიადაში მონაწილეობა სამცხე-ჯავახეთის ყველა მერვედან მე-12 კლასამდე მოსწავლეს შეეძლო. მესამე ტურში მონაწილეობა რეგიონის მხოლოდ 7 სკოლის მოსწავლეებმა მიიღეს. თითო სკოლიდან ოლიმპიადაში 7 მათგანი მონაწილეობდა. პირველი ტური 2017 წლის მარტში ჩატარდა. მეორე ტური ივნისის თვეში, ხოლო ფინალური ტური 19 ნოემბერს გაიმართა. ჩვენი უნივერსიტეტი უკვე 27 წელია არსებობს სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტი, სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ამიტომ ჩვენს გარშემო 200 სკოლა სამცხე-ჯავახეთის. ბუნებრივია ახლა გათვლილი ასია, რომ პირველ რიგში უნდა მოვესახუროთ ამ სკოლებს, იმ მოსწავლეებს, რომელიც აი ჩვენს გარშემოა. საზოგადო მთლიან საქართველოს, მაგრამ ძირითადი მისია მაინც ჩვენ ეს არის, რომ აქაური ფაქტიურად ახალგაზრდობას გამოვადგეთ ჩვენ და ვასწავლოთ და განათლება მივცეთ და მეცნიერებისკენ გზა გავუყოლოთ. ამიტომ ვფიქრობთ, რომ ოლიმპიადა ერთ-ერთი კარგი ფორმაა იმისა, რომ აქ თუ რუსთაველია დაბადებული და აი ესეთი გენიოსებია დაბადებული და ცნობილი მათემატიკოსები წითლანაძე, ხვედრი ინასარიძე და სხვები, ბუნებრივია ჩვენ ველოდებით და უიმედოდ არ ველოდებით, რომ კიდევ იქნება ახლა ამ მხარეში და ამ მხარეში მიტომ ვატარებთ კიდევ და საერთოდ მიტომ შეიქმნა მათემატიკა ასტრონომიის ფაკულტეტი, რომ საზოგადოდ ამ მხარეში არის ნიჭიერი ბავშვები, თავიდანვე ასია ცნობილი, განსაკუთრებით ადიგენის რაიონის, უდის, არალის და სხვების და ბუნებრივია ჩვენც იმედი გვაქვს იმისა, რომ მომავალშიდაც ბუნებრივია ეს ნიჭიერი ხალხი დაამშვენებენ არა მარტო ამ კუთხეს, არამედ მთლიან საქართველოს და საერთოდ სამყაროს. ამის გამო გადავწყვიტეთ, რომ ეს ნიჭიერი ხალხი არ დაიკარგოს და თუ რომ არ დაიკარგოს, ამისათვის ვატარებთ ერთ-ერთი ფორმაა ოლიმპიადის, მათემატიკური ოლიმპიადა. სულ 7 ბავშვი მონაწილეობს, 7 გუნდია, 7 ბავშვი მონაწილეობს, 7 სკოლიდან 7 თანაბარი რაოდენობით არის ყოფილი და ახლა ამ 7-დან ვინც უფრო 7 სკოლიდან მეთქულას დააგროვებს, ესე იგი თითო საკითხი 5-5 საკითხი შეხვდათ ახლა ამათ და გამოდის 70 ქულა. აი ყველაზე მაღალ ქულას ვინც დააგროვებს, ის იქნება პირველი სკოლა, სკოლის დირექტორი, სკოლა მიიღებს თასს, გარდამავალ თასს და სამჯერ თუ მიიღებს ასეც, დარჩება მუდმივმფლობელობაში იმ სკოლას და იმ სკოლის ის არა ქვია, დირექტორი მიიღებს მუდმივმფლობელობაში თასს ასევე. რაც შეეხება ოლიმპიადის მედლებს და სიგელებს, მიიღებენ სკოლის მასწავლებლები და ის მოსწავლეები, რომლებიც გაიმარჯვებენ აი ამ ოლიმპიადაზე. მოსწავლეთა ოლიმპიადას მათემატიკაში აი ამ არაჩვეულებრივ იდეას საფუძველი ჩაეყარა ჯერ კიდევ შარშა ჩვენს უნივერსიტეტში და პირველად აი ესეთი ოლიმპიადა მოსწავლეთა ოლიმპიადა მათემატიკაში ჩატარდა შარშა. გასაოცარი იყო მოსწავლეთა აქტიურობა. 300-ზე მეტი მოსწავლე დაარეგისტრირდა აქ. და ძალიან დიდი იყო აქტიურობა, დიდი იყო ინტერესი. ღირს ბრძოლა, ღირს საკუთარი პოტენციალის წარმოჩენა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისითაც, რომ თუ კი სკოლებს ჭირდებათ გარკვეული დახმარება, გარკვეული ურთიერთობები ყალიბდება სკოლასა და უნივერსიტეტს შორის, უკაცრავად ინჟინერიის, აგრარულ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა ფაკულტეტი ძალიან აქტიურად ასე ვთქვათ, ლობირებს მათემატიკის საბაკალავრო პროგრამას. ძალიან წარმატებული სტუდენტები გვყავს მათემატიკის საბაკალავრო პროგრამის კურსდამთავრებულები და ფაკულტეტი მზად არის უნივერსიტეტის ხელმძღვანელობის მხარდაჭერით, რომ ყველანაირად დაუდგეს გვერდით სკოლებს, განსაკუთრებით მათემატიკას. ჩვენი კვლევები ყოველთვის ადასტურებს, რომ ზუსტ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში სკოლებს პედაგოგთა დეფიციტი აქვთ და უნივერსიტეტის მისიასაც სწორედ ის წარმოადგენს, რომ ჯერ მოსწავლეებთან ურთიერთობით, მათი მათემატიკისადმი ინტერესის გაღვივებით და დაინტერესებით მოვიზიდოთ ისინი უნივერსიტეტში და მერე გავღზარდოთ მომავალ პედაგოგებად. ამ ოლიმპიადებში ხშირად ვიღებ მონაწილეობას, ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ ამ უნივერსიტეტში მომხვედრილი ყავი და მინდა ყველას ვისურვო წარმატება, ვინც აი ამ უნივერსიტეტში სწავლობს და დღეს ვინც ტურზე მათემატიკის ოლიმპიადაზეა მოსული.
რომელიც წამოვიწყეთ ახალციხის ციხეზე ლელა ფერაძის მეორე პერსონალური გამოფენა მოეწყო. ციტადელში მხატვრის 40-მდე ნამუშევარია წარმოდგენილი. გამოფენას კულტურის სფეროს წარმომადგენლები და ადგილობრივი ხელისუფლების პირველი პირები ესწრებოდნენ. მხატვრის ფერწერული კომპოზიციები ახალციხის ციხეზე ერთი თვე იქნება გამოფენილი. მათგან ერთ-ერთი კომპლექსის ადმინისტრაციას გადაეცემა. თემატიკა თავისით მოდის, ზოგი მანამდე მოდის გონებაში, ვიდრე ტილოსთან მიხვალ. ძალიან საინტერესოა, როცა არ იცი რას ხატავ და იწყებ და აი მერე იხატება შენ თვალწინ, ანუ შენ თვალწინ იქმნება და შენც მისი დამსწრე ხარ ასაკეთებ. ძალიან ხშირად რაღაცა გადიხარ ფიქრობ და მოდის თავში, აქ ხედავ. ახალციხის ციხის ციტადელზე უკვე ტრადიციად იქცა გამოფენები სხვადასხვა მხატვრების და დღეს გვაქვს პატივი რომ წარმოვადგინოთ ლელა ფერაძის პერსონალური გამოფენა. იგი არის ძალიან საინტერესო მხატვარი და ვფიქრობ რომ ჩვენი საზოგადოებისათვის, ასევე იმ ადამიანებისათვის, რომლებიც ჩვენთან კომპლექსში მომბრძანდებიან, ჩვენი ტურისტებისათვის იქნება ძალიან საინტერესო ამ ნამუშევრების დათვალიერება. უსურვებ წარმატებას ლელას შემოქმედების საქმიანობაში და ამ ტრადიციას ჩვენი კომპლექსი კვლავაც გააგრძელებს და მოგვიანებით კვლავ შემოგთავაზებთ სხვადასხვა საინტერესო მხატვრების გამოფენებს ჩვენს ციტადელზე. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში კულტურისა და სპორტის განყოფილებამ კლავჭედში შეჯიბრი მოაწყო. სხვადასხვა ფაკულტეტის სტუდენტებს შესაძლებლობა ჰქონდათ აბსოლუტურ და წონით კატეგორიებში ესპარეზათ. უნივერსიტეტში სისტემატურად ტარდება შიდა საუნივერსიტეტო სპორტული ტურნირები. დღეს გვაქვს კლავჭედში მონაწილეობას ღებულობენ უნივერსიტეტის თითქმის ყველა ფაკულტეტის სტუდენტები. სასწავლო წლის პირველი ნახევრის დამთავრებამდე უნდა ჩავატაროთ ჩვენ ასევე ფეხბურთი, კალათბურთი და ფრენბურთი, მაგიდის ჩოგბურთი. შეჯიბრში მონაწილეობის სურვილი ბევრმა ახალგაზრდამ გამოთქვა. მიუხედავად პირველი ცდისა, ფიქრობენ, რომ წარმატებულად იასპარეზეს. სტუდენტების თქმით, მსგავსი ღონისძიებები ჯანსაღ ცხოვრებას უწყობს ხელს და სტიმულს აძლევს მათ. კლავჭედში მივიღე პირველი ადგილი 70 კილოში. კატეგორიაში და ველოდები უფრო მეც რა თქმა უნდა. მომავალში დამატებებს. 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში გამოვდიოდი და ვიკავე პირველი ადგილი. რავი, ძალიან დიდი წარმატებაა. საერთოდ პირველ რიგში ჯანსაღ ცხოვრებას მოუწოდებს ყველას, რომ ჯანსაღი ცხოვრებითი ცხოვრო. ავიღე პირველი ადგილი ჩემს წონით კატეგორიაში, რომელიც იყო 80 კილოგრამი და აგრეთვე პირველი ადგილის მფლობელი გავხდი 90 კილოგრამ წონით კატეგორიაში, რომელიც იყო აბსოლუტური. შეჯიბრში გამარჯვებულ სტუდენტებს სერტიფიკატები გადაეცათ. უნივერსიტეტის თვითმმართველობა მსგავს ღონისძიებებს ყოველწლიურად ატარებს და მის გამართვას მომავალშიც გეგმავს. სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტს ახალი თვითმმართველობა ჰყავს. თვითმმართველობაში არსებულ პრობლემებსა და მომავალ გეგმებზე სტუდენტური თვითმმართველობის პრეზიდენტი საბა ჩინჩალაძე საუბრობს. ანუ როდესაც ჩვენი გუნდი აირჩიეს სტუდენტური თვითმმართველობის სათავეში, ძალიან ცუდი სიტუაცია დაგვდა, ფაქტობრივად არ ყოლია წინა თვითმმართველობა და ამან ძალიან რთული პრობლემების წინაშე დაგვაყენა, იგივე ელემენტარულად არ გქონია ჩვენ წესდება, რის მიხედვითაც უნდა ემოქმედა თვითმმართველობას და ამ ყველაფრის თავიდან შექმნა მოგვიწია, ასე ვთქვათ. ძალიან დიდი პერიოდი დასჭირდა შიდა სამზარეულოს მოგვარებას, ვინაიდან უნდა შეგვეკრა ჩვენ ჯგუფი, რომელიც გადაანაწილდებოდა კომიტეტებში და ასე შემდეგ. დაახლოებით 1 წელს გასტანა ამ ყველაფრის ჩამოყალიბებამ, შექმნამ, ბავშვების გააქტიურებამ და ასე შემდეგ. 1 წლის შემდეგ, თითქმის 1 სემესტრში, რაც მოიცავს 4 თვეს დაახლოებით, ძალიან დიდი შედეგი დავდეთ, გავაკეთეთ ძალიან ბევრი ღონისძიება, სპორტული აქტივობები, იგივე გამოვარჩევდი 9 ივნისის ივენტს, რომელიც ძალიან მასშტაბური იყო და ვიტყვი, რომ ერთადერთი იყო ჩვენს რეგიონში. ვიწყებთ ახალი პროექტების და ახალი გეგმების გაწერას. უკვე შევადგინეთ 2018 წლის ბიუჯეტი, აქტივობები ჩამოვწერეთ, თუ რისი გაკეთება იქნება შესაძლებელი და რას გავაკეთებთ. ეს არ არის მხოლოდ უნივერსიტეტზე მორგებული, ეს არის მთელს ქალაქზე მორგებული და ვისურვებდი, რომ ძალიან ბევრი ბენეფიციარი ყოლოდეს ამ პროექტებს. ახალი იდეებით, ახალი გეგმებით ყოველთვის გვანებიურებენ ახალი წევრები გუნდში, ამიტომ ყავს ძალიან ბევრი ახალი სახე, რის საფუძველზეც შეგვიძლია ძალიან თამამად განვაცხადოთ, რომ ძალიან ბევრი ინოვაციური იდეა გვექნება, ასევე
ვაპირებთ ბანაკების გაკეთებას, საახალწლო კარნავალის გაკეთებას და ასე შემდეგ. ნუ ამ ყველაფერს თანდათან ვნახავთ, წინასწარ არ დავაანონსებ არაფერს. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რის წინაშე ვდგავართ, ეს არის არააქტიური ბავშვების კონტინგენტი, რაც ძალიან დიდ პრობლემებს ქმნის სამომავლოდაც, ვინაიდან ეს ყველაფერი კეთდება ჩვენი სტუდენტებისთვის და თუ ისინი არ იღებენ მონაწილეობას, ესე ვთქვათ, მაშინ არაფერს მომცემი არ არის ეს იდეა თუ სხვადასხვა განხორციელებული აქტივობა. ამიტომ გვაქვს ძალიან ბევრი ისეთი პროექტი დაგეგმილი, რაც გამოიწვევს ბავშვების გააქტიურებას, ჩართვას მოხალისეობრივ სფეროშიც და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი წევრი დავიმატეთ თვითმმართველობაში პირველი კურსიდანაც, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ პირველი კურსელი არის ის სტუდენტი, რომელსაც ყველაზე მეტად სჭირდება თავის დამკვიდრება უნივერსიტეტში. ამიტომ, როდესაც ადამიანი ხდება ჩვენი გუნდის წევრი, იგი უფრო იხვეწება, ესე ვთქვათ, თავისი საუბრის მანერით, თავისი აქტიურობით და იგი ხდება მაგალითი ელემენტარულად თავისი კურსის, თავისი სამეგობროსი, რომ ესეთი ხდება ნელ-ნელა გამორჩეული, ესე ვთქვათ, სხვებისგან თავისი აქტიურობით. სტუდენტებს მინდა მიმართო, რომლებიც არ არიან ჩართულები, არ აქტიურობენ, მინდა უთხრა მათ, რომ სტუდენტობა არ არის მხოლოდ ლექციაზე მისვლა, სემინარზე სემინარის მოყოლა და ასე შემდეგ. სტუდენტობა არის, როდესაც გამოვილი იმ ყველა აქტივობას, იმ ყველა პროექტებს და შენ გახდები მხოლოდ ფორმალური განათლების, შენ მიიღებ არა მხოლოდ ფორმალურ განათლებას, არამედ არაფორმალურსაც, იგივე სხვადასხვა პროექტებში, გაცვლით პროგრამებში მონაწილეობის მიღებით და ასე შემდეგ. რა გიქნება?